თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარე პროცესზე ვანო მერაბიშვილმა პროკურორების აცილება მოითხოვა. მერაბიშვილის ადვოკატებმა აღნიშნული შემდგომობა იმ მოტივით დააყენეს, რომ მერაბიშვილისთვის ბრალი მთავარ პროკურორს უნდა წაეყენებინა, როგორც ყოფილი მინისტრისთვის, ან მათივე მოთხოვნით უნდა არსებობდეს მთავარი პროკურორის დელეგირებით პროცესზე გამოცხადებული პროკურორი. პროკურორის აცილების შემდგომ დაცვის მხარემ მოსამართლის აცილებაც მოითხოვა, თუმცა სასამართლომ ეს მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. Am დროისათვის დაცვის მხარემ უკვე მესამე შემდგომობა დააყენა, რომელიც ახვეთი ღონისძიების პატიმრობის შეცვლას ეხება. Am წუთებში პროცესზე მესამე შემდგომობა განიხილება. Ვინაიდან მთავარი პროკურორი გახლავთ ბატონი ორთან მარცხალაძე და მათ არ წარმოუდგენიათ მთავარი პროკურორის მხრიდან სისხლის სამართლებრივი მიდევნის განხორციელების დელეგირების დავადასტურებელი დოკუმენტი, არსებობს მათი აცილების პირდაპირი საკონტროლო. ყოველივე ზემო აღნიშნული და გამომდინარე მიმართოთ სასამართლოს. Sachen sind auch mit dem Prokuratoristen auf Schomotan, hat sie lieber schon gewonnen. Ne, bitte auch mal, Chems, Taruman, ich nehme da keine Bursak ist, hat das von dieser Gamma, mir auch, glaube ich, mehr, wie sie diese wieder sagt, und qua, ne, bitte, ich mach's rum, am Schem, du hast ja, du kannst ja, du bist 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 Ich habe gesagt, dass ich das nicht mehr so gut machen kann. Ich habe gesagt, dass ich das nicht mehr so gut machen kann. Ich habe gesagt, dass ich das nicht mehr so gut machen kann. Ich habe gesagt, dass ich das nicht mehr so gut machen kann. Ich habe gesagt, dass ich das nicht mehr so gut machen kann.